ვაჟანან ძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მომართა მაისის თვეში სამართლებრივი დახმარების გაწევის მიზნით საკითხი ეხებოდა საზღვაო აკადემიიდან მის მიმართ წარმოებულ დისციპლინურ საკითხებს და ჩვენ მივიჩნევთ, რომ სამართლებრივად ვაჟანანიძის მიმართ წარმოებული დისციპლინური წარმოება არის დაუსაბუთებელი, კანონთან შეუსაბამო და ბუნებრივია განთავისუფლებაც ამ კუთხით არის დაუსაბუთებელი და საარჩელი არის სასამართლოში, ბათუმის საქალაქო სასამართლოში განთავისუფლების ბრძანების ბათილად ცნობაზე, ზიანის ანაცხაურებაზე ხელფასის სახით და ბუნებრივია სამსახურში აღდგენაზე. ანუ ვაჟანანიძეს რამდენადაც ასე ვთქვათ, ალოგიკური არ უნდა იყოს, ედავებიან დაახლოებით 10 წლის წინ თითქოს და ჩადენილ გადაცდომას სტუდენტთან დაკავშირებით. ვაჟანანიძეს ედავებიან არაეთიკურ საქციელს და არაეთიკური საქციელი გამოიხატება მაგალითად იმაში, რომ სტუდენტს მიუთითა, რომ ესწავლა. გამოკვლევა და დისციპლინური წარმოება ჩატარებული აქვს საზღვაო აკადემიაში. დარაჩს ვაჟანანიძეს საზღვაო აკადემიამ არ მისცა 1 წლის ხელფასი. საუბარი არის 3120 ლარზე. ანუ ივნისის თვეში, როცა მოხდა მისი ივლისის თვეში უბრალოდ, როცა მოხდა მისი სამსახურიდან დათხოვნა, მას სამუშაო ანაზღაურება ხელფასის სახით მიღებული არ ჰქონდა წინა სემესტრების 2019-ის და 2020-ის. ჩვენ არაერთხელ მიმართეთ ამის თაობაზე საზღვაო აკადემიას, თუმცა მათი მხრიდან ჯერჯერობით რეაგირება არ არის და ბუნებრივია ესეც სასამართლოში იქნება განხილვის საგანი. რომ სასამართლო პრაქტიკა გვაჩვენებს, რომ ხშირ შემთხვევაში, როცა ჩვენ ვიგებთ სასამართლო დავებს და ხდება პირი სამსახურში აღდგენა, შემდგომში აღმოჩნდება, რომ ამ ადგილზე დასაქმებული არის სხვა პირი და შემდგომში იწყება თავიდან დავები და ეს არის ძალიან პრობლემური საკითხი. ამიტომ ჩვენ მიმართეთ ბათუმის საქალაქო სასამართლოს და მოვითხოვეთ, რომ საზღვაო აკადემიას არ დაენიშნა მუდმივ პოზიციაზე ვაჟანანიძის ადგილას სხვა პირი. ეს მოთხოვნა უზრუნველყოფის სახით დაგუკვანყოფილა ბათუმის საქალაქო სასამართლომ, თუმცა დღეს მდგომარეობით გასაჩივრებული აქვს ბათუმის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება საზღვაო აკადემიას და დავა გრძელდება ქუთაისის საპალაციო სასამართლოში. ჩემს მიმართ, როგორც ვაჟანანიძის წარმომადგენლის მიმართ, ხშირ შემთხვევაში იყო საჯარო მოხელეების და საჯარო ინსტიტუტების მხრიდან არაჯანსაღი ინტერესი ამ საქმის მიმართ, თუ რატომ ჩავერთეთ ამ საქმეში, რატომ ვიცავდით ვაჟანანიძეს, რომ ვაჟანანიძეს მიერ მითითებული ფაქტები იყო არასწორი, რომ ვაჟანანიძე მაინც გამტყუნდებოდა, რომ ვაჟანანიძე იბრძვის სახელმწიფოს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მოლოდინი არის გამარჯვების და სამართლიანობის აღდგენის და ეს გამომდინარეობს არა იმიტომ, რომ უბრალოდ ჩვენ ამის სურვილი გვაქვს და არა იმიტომ, რომ ვაჟანანიძე ამ ეტაპზე ჩვენი ბენეფიციარია, ამაზე საუბრობს თვითონ საქმის მასალები.